ჩვენ ახლა ვიყობებით ყარელში, გუნის სახარებაში და აქ მენტორები და ბავშვები ძალიან კარგად ვერთობით. ჩემი მენტორი არის ნინო ჭიპიტაშვილი, მას დიდი ხანია რაც ვიცნობ და როგორც მენტორი ის არის ძალიან მხიარული, არ არის მკაცრი. ის მაძლევს რა თქმა უნდა შენიშნობს და ცდილობენ გაუთვალისწინო ყოველ არისო. მოგესალმებით ყველას. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ყარელში, სუფთა ჰაესე. რაც ძალიან მახარებს და მადლობა მინდა გადაუხადო პროექტის ორგანიზატორს, რომ ესე საშუალება მოგცა, რომ მოსულიყავით აქ დაგვესვენა. ბავშვებისთვისაც მართლა ძალიან კარგია ესეთი ხშირი შეხვედრები, მხოლოდ რეპეტიციებზე ხვდებიან ბავშვები ერთმანეთს და ესე უნებაში გამოსვლა ნამდვილად მართვის არის კარგი განმტვირთვაც, როგორც ჩვენთვის, მენტორებისთვის. ჩვენ ბავშვებზე რა მინდა ვთქვა? სამწუხაროდ ჩემმა ერთ-ერთმა მონაწილე ბავშვმა დატოვა პროექტი ნანუკა ბაბუაშვილმა და ეს ძალიან დიდი გულისტკივილით მინდა აღნიშნო. ძალიან მეწყინა ნანუკას პროექტიდან წასვლა. სოფია დეკანოზიშვილი არის ჩემი გუნდის წევრი, ის და ლიკა ახალბედაშვილი აგრძელებენ პროექტში მონაწილეობას. სოფიაზე მინდა ვთქვა, რომ მას ვიცნობდი, სანამ ამ პროექტში მოვიდოდა, ის არის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლე, მაგრამ გონია, რომ ეს ბავშვი ეხლა გავიცანი იმდენად შეიცვალა და ძალიან ეტყობა მზარდობა მას. სოფია დეკანოზიშვილი. Like the love.